მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი. კარტი, ჩვეულებრივი კარტი, აი ესეთი კარტი, რომელიც ყველამ ვიცით. მე მიყვარს ესეთი კარტი, იმიტომ რომ ამ კარტს თავისი მნიშვნელობაც აქვს და ტაროს მნიშვნელობაც ითავსებს. ანუ ჩვენ ახლა გავშლით კარტს ასეთ თემაზე. კარტის გარშლა თქვენს მომავალ პარტნიორზე. ნახოთ ერთი რა ინფორმაცია აქვს. აი ამ გარშლაში რა ინფორმაცია იმალება, რა იქნება, რა ინფორმაცია წამოვა თქვენთვის. კარტი გაიშლება სქემის მიხედვით ხუთ პოზიციად. ანუ ხუთი შეკითხვა იქნება დასმული. პირველი შეკითხვა, როგორი ხასიათის იქნება თქვენი პარტნიორი? საინტერესოა, ხო? როგორი ხასიათის იქნება? მეორე შეკითხვა, იქნება თუ არა თქვენი პატივისმცემელი? მესამე შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო მის ერთგულებას? მოდით ბარემ გავშალოთ. პირველი, როგორი ხასიათი ექნება ამ ადამიანს? მეორე, იქნება თუ არა თქვენი პატივისმცემელი? მესამე, როგორ ხედავს ტარო მის ერთგულებას? მეოთხე, რას საუბრობს თქვენზე თავისიანებში? რას საუბრობს თქვენზე თავისიანებში? მეხუთე, როგორი ურთიერთობა ჩამოყალიბდება? ესეც მეხუთე. როგორი ხასიათი ექნება თქვენს პარტნიორს? ნახოთ აბა. როგორი ხასიათი ექნება თქვენს პარტნიორს? მეორე არგანსაც ამოვიღებ, რომ უფრო კარგი მეტი ინფორმაცია იყოს. ექვსიანის მონეტები. ექვსიანის მონეტები, ეს არის ღვთის მადლი, ღვთისშეწევნა, ძალიან კარგი ხასიათების ადამიანი, ოღონდ ემოციური. ემოციური, ადვილად შეიძლება გამოვიდეს წყობიდან, ადვილად შეიძლება ეწყინოს რაღაცა, გესმით? აი ძალიან გულჩვილი. ძალიან გულჩვილი ადამიანი, თვითონ კი არ არის აგრესიული, არამედ გულჩვილი ადამიანი, რბილი, აგრეთვე პატივისმცემელი. ღვთის მადლი, აი როგორც ღვთის საჩუქარი ისე ჩანს ეს ადამიანი თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. მეორე შეკითხვა, იქნება თუ არა თქვენი პატივისმცემელი? ნახოთ. ექვსიანის თასები ამოვიდა. რა თქმა უნდა, პატივისმცემელი იქნება უზომოდ, სიყვარული, პატივისცემა, თანადგომა, ჰარმონიული ურთიერთობა. ნახოთ, აბა მეორე არგანი ამოვიღო და თუნდაც მესამეც. რვიანის კვერთხები. რვიან და ამოვიდა თვითონ. აი ამ შეკითხვაზე ნახეთ, იქნება თუ არა თქვენი პატივისმცემელი. ამოვიდა რვიანის კვერთხები, ეს არის პერსპექტივა. ნამდვილი, ნამდვილი, სინამდვილი, რომ მართლაც ესე იქნება, აი 100% კარტები არ ტყუიან. 100% რომ ეს ადამიანი იქნება თქვენი პატივისმცემელი და თქვენი მოსიყვარულე. აი ამოვიდა ესეთი პასუხი. მესამე, როგორ ხედავს ტარო მის ერთგულებას? საინტერესოა ესეც. როგორ ხედავს ტარო მის ერთგულებას? ეს ადამიანი არამარტო ერთგული, არამედ თქვენი ზეგავლენის ქვეშ იქნება მოქცეული. თქვენ მოახდენთ მასზე მანიპულირებას. მე არ ვიცი რამდენად სასიამოვნოა თქვენთვის და მისთვის სასურველი, მაგრამ ეს ადამიანი ჩანს ძალზე ემოციური, ძალზე სუბუქი ხასიათის, როგორ გითხრათ, აი საურთიერთობო, ძალიან ადვილი, ძალიან გულჩვილი, ძალიან კეთილი. ძალიან კეთილი და იმედია, რომ თქვენ არისარგებლებთ მისი სიკეთით. იმიტომ რომ ძალიან გულუხვი, ნახეთ, აი ესეთი ადამიანი. ეს არის ზედმიწევნით კარგი პიროვნება, მამაკაცი, ოღონდ აქვს ერთი ნაგლი. შეიძლება მომჭირნე იყოს, მაგრამ ეს მომჭირნეობაც მიმართული იქნება თავისი ოჯახის კეთილდღეობისკენ, რომ თავის ოჯახს მოახმაროს. სხვასთან და გართობაზე ეს ადამიანი არ დახარჯავს. თქვენთან ერთად, ისევ და ისევ თქვენთან ერთად, შეიძლება სამოგზაუროდ წავიდეს, დახარჯოს, მაგრამ სხვაზე ეს საყვარელი და ისა არა, გამორიცხულია. ესე იგი, მესამე, როგორ ხედავს ტარო მის ერთგულებას? მისი ერთგულება ზედმეტად ერთგულიც კი ჩანს, თქვენს გარდა არავისკენ არ გაიხედავს. მეოთხე,
შეიძლება დაუჯერებლად მიგაჩნდეთ ეს ინფორმაცია, მაგრამ ესეთი ინფორმაციაა. მეოთხე, რას საუბრობს თქვენზე თავისიანებში? თქვენზე თავისიანებში საუბრობს იმას, რომ თქვენ ხართ ძალიან სასურველი მისთვის. ათიანის კვერთხები ამოვიდა. ათიანის კვერთხები, რომ თქვენ ხართ მისი ცხოვრების აზრი, აი, რომ თქვენ ხართ მისი ცხოვრების აზრი და ეს ადამიანი შეყვარებულია თქვენზე. თასების გული ამოვიდა. თასები, ეს არის სიყვარული, ეს არის გრძნობები და თავისიანებში საუბრობს თქვენზე, რომ თქვენ ხართ მისთვის ყველაფერი. არიან ასეთი კაცები. არიან. ო, ხალი არის მათთვის, აი, არ ვიცი, საყდენი, ოჯახის ბურჯი, ოჯახი არის მათთვის წმინდა. მეხუთე, როგორი ურთიერთობა ჩამოყალიბდება? აბა შეხედეთ. აი, ასეთი ურთიერთობა ჩამოყალიბდება თქვენ შორის. ტუზის მონეტები. ეს არის უმაღლესი არკანი, რომელიც მიანიშნებს იმაზე, რომ თქვენ შორის ჩამოყალიბდება უმაღლესი დონის ურთიერთობა. მოდით კიდევ შევეკითხოთ და ჩავეკითხოთ. ჩავეკითხოთ კიდევ, რაზე შევეკითხოთ? წყალქვეშა დინებები, იმიტომ რომ როცა აი ასეთი ბედნიერება ჩანს, როცა ასეთი სიკეთეები ჩანს, ხო, აქვე წყალქვეშა დინებებიც ჩნდება, აქტიურდებიან ხოლმე. დაბა ვნახოთ ერთი წყალქვეშა დინება. ისეთი არაფერი, ნუ მცდელობა არის კი, როგორ არა. ტუზის კვერთხები. ტუზის კვერთხები ამოვიდა, ცოტა ისეთი ცხელი ენერგიები. ეს ბუნებრივიც არის. უნდა იყოთ ფრთხილად. თქვენს ბედნიერებაზე ისაუბროთ ცოტა. აქ ამოვიდა ცხრიანის თასები. ცხრიანის თასები, ეს არის მატერიალური კეთილდღეობა. თქვენ გიმართლებთ ამ პიროვნებასთან ერთად არა მარტო როგორც პირად საკითხებში, არამედ მატერიალურადაც. მატერიალური კეთილდღეობა მოყვება ამ ადამიანს. მისი მატერიალური კეთილდღეობა, რა თქმა უნდა, თქვენთვისაც სიძლიერე იქნება. ეს ადამიანი თქვენ გაგაძლიერებთ ფინანსურად. არ ვიცი, აბა ვნახოთ ერთი, თქვენი საკუთარი კარიერა თუ გინდათ რომ ქონდეთ, აბა როგორ ჩანს, თქვენი საკუთარი საქმე. თქვენი საკუთარი საქმე, კი. ქალბატონი ამოდის მონეტებში. ეს არის მონეტების დედოფალი. თქვენი პირადი საქმე, საკუთარი ბიზნესი. შეიძლება ითქვას, რომ აყვავდება. აყვავდება ამ პირად საკითხებთან ერთად. აი ეს ადამიანი რომ გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, სად არის? ეს დაგეხმარებათ თქვენ ამ საქმის წარმოებაში, თქვენი საკუთარი ბიზნესის წარმოებაში. ასე რომ კვერთხების მეფე და მონეტების დედოფალი, მშვენიერი. მშვენიერი ტანდემია. ერთმანეთს დაეხმარებით. ოჯახი იქნება ძლიერი ფინანსურად და მატერიალურად. წარმატება, როგორ ჩანს? სულ ცალკე შევეკითხოთ ახლა. წარმატება როგორ ჩანს მამაკაცის? როგორ ჩანს წარმატება? უმაღლეს დონეზე ტუზის გული და შვიდიანის მონეტები. ეს არის შვიდიანის მონეტები, ეს არის მოლოდინის რეჟიმი და აი ეს მოლოდინის რეჟიმი რომ გამარჯვებით მთავრდება. რაც გულით გინდათ რომ იმას ღებულობთ. აი ეს სიტუაცია. ვნახოთ თქვენი პირადი კარიერა, ფინანსური გამარჯვება, ვნახოთ თქვენი პირადი საქმიანობა, თქვენი ბიზნესი. ხუთიანის კვერთხები ამოვიდა და ოთხიანის მონეტები. ოთხიანის მონეტები. ცოტა არ იყოს ყურადღებას აკლებს თქვენ ოჯახს, თქვენს მეუღლეს, იმიტომ რომ გადართული ხართ თქვენ საქმეზე. დიდი დაინტერესება ჩანს თქვენი საქმით, არ მოაკლოთ ყურადღება თქვენს მეუღლეს, წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება უსიამოვნება გქონდეთ ამასთან დაკავშირებით. ყველაფერი კარგად მიდის, ისევ და ისევ თქვენ არ გააფუჭოთ სიტუაცია, მე მაგას ვფიქრობ, იმიტომ რომ ამოვიდა ისევ მონეტების მეფე.
მონეტების მეფე და თქვენ ამოხვედით თქვენ საქმეში. თქვენი მეგობარი, ვინც გყავთ, დაქალი თუ არ ვიცი, ვინც არის. გადასამოწმებელია ამ დაქალის ერთგულება. ნუენდობით ყველას, ნუ იქნებით გულახდილი. თქვენი ბედნიერება, ეს არის თქვენი საკუთარი, ეს არის ღვთის მადლი. და არ არის საჭირო, რომ ყველას გაუზიაროთ და ყველას უთხრათ. თქვენი მფარველობა სამყაროდან ნახოთ, როგორ ჩანს. თქვენი მფარველობა სამყაროდან. კიდევ ერთი არკანი შეგვიძლია მოვიღოთ. აქ ჩანს, ну, ძირითადად გაჩვენებთ თქვენ პოზიტიურ არკანებს. ნეგატიური არკანები ჩვენ არ გვჭირდება. უნდა მოხდეს თქვენი ცხოვრების დაპროგრამება. რაც შეეხება აი ცოტა ნეგატიურს, აქ ჩანს რაღაც პატარა კითხვის ნიშნები, რომელიც ბუნებრივია, ყველა ოჯახში ხდება და ყველა ურთიერთობაში ხდება. აი ესეთი რაღაცა კითხვის ნიშნები. სერიოზული არაფერი არ არის. მოწესრიგებადია. გონიერი პარტნიორები ამ ყველაფერს ადვილად აწესრიგებენ. სადაც დიდი სიყვარული, აი ყველაფერი არის ადვილად დაძლევადი. ყველანაირი უსიამოვნება. თქვენზე შეყვარებული მამაკაცი, თქვენი პარტნიორი, აი ეს პიროვნება გაძლიერებს თქვენ. აგრეთვე ფინანსური სიძლიერე, ორიანის მონეტები. აი ეს. აი ესე ჩანს თქვენი ურთიერთობა, ძირითადად გრძნობები, ურთიერთპატივისცემა და ნუ მოაკლებთ ყურადღებას თქვენს მეუღლეს, შემოკარგებო იყავით მშვიდობიანად, გონივრულად და გაუფრთხილდით ამ ურთიერთობას. ყველას არ აქვს ასეთი, როგორ გითხრათ, ასეთი შანსი, ასეთი პერსპექტივა, რომ გაბედნიერდეს. გამოიყენეთ ეს შანსი სათქვენოდ, ღმერთმა გამრავლოთ და ბედნიერად გამყოფოთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. თქვენთვის გაიშალა კარტი ასეთ თემაზე, ტაროს გაშლა თქვენს მომავალ პარტნიორზე. მინდა გითხრათ, რომ შვენიერი, კარგი პარტნიორი გამოგიჩნდებათ და ბედნიერება გელოდებათ. ესეთია სამყაროს ნება. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ. მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. შეგიძლიათ გამომიგზავნოთ შეკითხვები, ამ შეკითხვებზე ჩაგიწერთ ვიდეოს და გამოგიგზავნით WhatsApp-ში, Viber-ში. ისე რომ თქვენ არ მოცდებით. როგორც თქვენ გნებავთ, თუ გნებავთ ონლაინში ვისაუბროთ. ასე შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.